ნუდენ ყველა ხომ ზად ვარ მიდი დაიწე ახლა სიტყვა შეგეძლო აა პირველ რიგში უღრმესი მადლობა მობზანებისთვის ჟურნალისტებს ყველას აბსოლუტურად აა პატრიციონო მეგობრებო მოგესალმებით ყველას გმადლობთ რომ მობზანდით ჩვენი პარტიის პრეზენტაციაზე ინტიმური დემოკრატიის პარტია ინტიმური დემოკრატიის პრეზენტაციაზე გმადლობთ შეგიძლიათ მიიწოდოთ გამაგრილებელი სასმელი პირსახოცი და მოპატრიე მოგლა დღეს ქვეყანაში არსებული უმძიმესი ვითარების გამო ჩვენ გადავწყვიტეთ შეგვექმნა პარტია რათა უკვე ძგავსი უკიდურესი გაჭირება ჩვენთვისაც აუტანელი გახდა და ქვეყნის ბედი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. რა თქმა უნდა. მინდა გითხრათ რომ ჩვენ პარტიას თავიდან ჰქონდა სხვა სახელი, გვინდოდა დაგვერქმია ბოზური დემოკრატია. მაგრამ ცესკომეს არ დააკმაყოფილა და რეგისტრაციაში არ გაატარა, რადგან უკვე არსებობს თურმე ასეთი პარტია. და ამის შემდეგ დავარქვით ინტიმური დემოკრატია. Какая сахалия, вы что, гиждами демократиас? Мида гитрат, ром, чуен и профессии изгамо, чуен чидро кавшири гвакс, мосахле обастан. Ромлебит гулгият та, залиян гахснат та, хижинит, охравен сакутар проблемебзе. Чуен ме пирадат, гогорт партии ставждомаре, Эли Сороскипова. Да, ჩემი მოადგილე პოლიტიკური მდივანი ქალბატონი ლოლიტა დემადედოვა ყველაფერს ვაკეთებს იმისთვის, რომ ქონდეს უკეთესი მომავალი, ხოლო ჩვენი აბარა თანამშრომლები ახლაც მუშაობენ მოსახლეობასთან. კი ბატონო. ხო, ყველა მხრივ. თუ კითხვები გვაქვს ჟურნალისტებს შეგვიძლია? დიახ, კითხვები გვაქვს. რა იქნება თქვენი ამომრჩევლის იმედი თუ გაქვთ თქვენ? რა თქმა უნდა, იმედი კი არა, ვიტყვირო, გარანტიაც კი გვაქვს. ჩვენი ამომრჩევლების დიდი ნაწილი, მინდა გითხრათ, არიან მამაკაცები და მათი უმეტესობა ცოლიანები არიან გახლავთ და ახლა ერთი თუ მოვაღე პირიმე, მერე კაი დედა მიშვილია და შემოხაზოს. და ნომერი 69 აქვე გავაკეთებ რეკლამას თქვენის. საინტერესოა რა იქნება პირველი ნაბიჯი თქვენი პოლიტიკაში მოსვლისას. პირველ რიგში ჩვენ რასაც გავაკეთებთ, გავამყარებთ ეროვნულ ვალუტას და წამოვაყენებთ ეკონომიკას. გამყარებაში და წამოყენებაში ჩვენ გამოცდილება ძალიან დიდი გვაქვს და ასე დაგვიდები ახლა. რო არ დავეთ აღმოარჩევილია. ფარს გასოს ხლებს იმდაიქამ. აა. ოკი ბატონო, გისმენთ. რატომ უნდა გენდოთ ამომრჩეველი, როცა ბევრი პარტია დაპირებია იგივეს, თუმცა თავრობაში მოსვლის შემდეგ არაფერი შეუსრულებიათ? აფერო. თქვენ კარგად უწყით, რომ ხშირად ადამიანები მოდიან პოლიტიკაში. მოდიან პატიოსნები, მაგრამ შემდეგ მოძდებიან. ჩვენ ეს პრობლემა უკვე მოვეული გვაქვს, ჩემო კარგო. ამიტომ პირდაპირ გადავდივართ საქმეზე და ქვეყნის კეთილდღეობაზე. რაც უდაოა და ჩანს პირდაპირ. თქვენი ოპონენტები ამტკიცებენ, რომ პუტინისგან ფინანსდებით და თქვენი მისია რომ რუსეთს საქართველოს მიუერთოთ? გეკითხო. საჭიროა კითხვა, გეპასუხებთ, ჩემო კარგო, პირდაპირ გეპასუხებთ. ჩვენ შეიძლება შეეულს ვყიდით, მაგრამ არც ისეთი ბოზები ვართ, რომ სამშობლო გავყიდოთ. მოპატიეთ პირდაპირებისთვის. რაც შეეხება ჩვენს დაფინანსებას, ჩვენი დაფინანსებელია არაჩვეულებრივი ადამიანი, პირველი რიგში მეცენატი და ბიზნესმენი ბატონი ღუტუშა. ორი ოდესიტკით ბატონი ღუტუშა მოგახსენებთ ფინანსური საკითხების შესახებ. დიახ, დიახ, დიდი მადლობა. ეცალეთ. მე გახლავართ ამ პარტიის დაფინანსებელი, უკვე დიდი ხანია თანამშრომლობ ამ პარტიასთან. მე არ მახსოვს დღე რო რესტორანში დავთვალეღავ, გამოვსულეღავ იქიდან და ეს პარტია არ დამემერანსებიოს. არა, ძალიან მჭიდრო ურთიერთ მივდივარ მოგვერთან რესტორანში და ვაფინანსებ.
თან სხვათაშორის მინდარ არც ერთ პარტიას ისე არ გამოუყარ ბახველიაზე როგორც ამ პარტიას. თქვენ ერთად კიდე გავაგზელებ დაფინანსებას. თუ იქნა ой. უბრალოდ სიმადლობა ბატონო გუტუ. ჩემს დივანთან მინდა გადავიდეს სიტყვით, ორიოდე სიტყვით კონკრეტული დეტალების შესახებ. ქალბატონი ლოლიტა დემადედობა მოგახსენებთ. ხოვთ ქალბატონო ლოლიტა. მადლობა. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა ახმობრძანებისთვის, მეგობრებო. ჩვენ მოვდივართ პოლიტიკაში და ხალხისთვის მოგვაქვს პური და სანახაობა. პურს და სანახაობას ეს მთავრობაც გვპირდებოდა და თქვენი გეგმები გვაინტერესებს, ჩვენ რას აპირებთ? რას ადარებთ გენაცვალე? სანახაობრივად არჯობივართ ოფაძეს. როგორც გადათ იუმორით სარაკლია ჩვენს პარტიას. და ოპონენტებსაც თუნდაც ხელისუფლების მხრიდან ზეწოლის არ გეშინიათ? ზეწოლის? დიახ. სასაცილო კითხვა, გადავიდეთ შემდეგზე. ანუ დაწმუნებულები ხართ, რომ 5%-იან ბარიერს გადახტებით? გადავახტები? პასუხი რომ გაქვს? სასაცილო კითხვა ესეც, გადავიდეთ შემდეგზე. შეგენაცვალე. რა მომზადებულია, ხედავ, ხო, რა მომზადებულია. ხუახალი და ფინანსებული ყავს, რა ისე იზავს, ეს დღეს კიდე და მაფინანსები ხარ. ეს ის არის, შემოგეწეს. მადლობა, ფინანსა. ფინანსა. მოდი, წეცა ზომები. ვიქი რაღაც რა ხდება? სირკი კი არ არის, ეს არის პრეზენტაცია. ერთი წუთით გამოდი, ელისო, რა. მიბზანდით, გაცო კამერები. მოდი, შეათქვით რა. ხმას მიუცემ და შემოიყვა ფუტუჩი. გამოდი, გა. უკაცრავ გააგზელე ესა, ჩემი დივანი გააგზელებს. ამ მომრჩებელია მოსული საჭირო რომ დასაგეთ. აი უცებ, მას უცებ, შემოგებოდა ახლა. ხო, თუ რამე კითხვები გაქვთ, შეგიძლიათ დაგვისვათ გენაცვალე, მე გავაგზავნები. ხო, აქვს რამე კითხვები. Василий Пхаков, журнал, русский журнал «Жопа Стенга». Вот. Чё вы думаете, что вы это вроде вы обескуражены? Я, например, очень обескуражен. Вот, вы понимаете, а что вы собираетесь делать? Что, вы это не понимаете совсем? Ну что, как будто это, а? Как я китхва, да, Дима Матлуба. Хочу удивительно вам сказаться, что мы аферистовать не будет, потому что мы честные и законы уважаемые, блядь. Понял. У меня вопросов не могу. Залянка, дигавок делал, что у меня скид хоть бега. Шенгенецвали, мы пили кит. Мы мидем могиться одот, когда мы дия сашуали, бас ту кит хоть бега аргуакс. Ром гашу кот. ყველა ჩვენი პარტიის გამოსვლა და ბრიფინგი და ნუ შეეცდებით ჩვენ დაბლოკვას, თორემ ერთხელ მაინც მიგვიწევს გია ჯაჯანიძე თავის შოუში და მეორე ყველა სამოგთხრით ძირფესვიანად. ეს გავითვალისწინოთ ძალიან ხო. ნუ შეეცდებით ჩვენს დაბლოკვას. გავაშუქოთ ყველაფერი. უმრავლესი მადლობა გმადლობთ. მინდა გითხრათ, მეგობრებო, ჩვენ ყველა უბანში გავხსნით ჩვენი პარტიის შტაბინას. ჩვენი პარტიის წევრები მოემსახურებიან აბსოლუტურად ყველა მოქალაქეს. თქვენ გაქვთ საშუალება, რომ ჩვენი მაჟორიტარები აირჩიოთ ნებისმიერი კუთხით. ამ მხრივ მართლაც მრავალფეროვნება გვაქვს ჩვენ მაჟორიტარებში. ქერაგნება, შაგრემანი მაჟორიტარი გნება, მაღალი, დაბალი, ფსხილკოჭება, წვრიკოჭება. აბსოლუტურად ეს გათვალისწინებულია და ჩვენი პოლიტიკური კონიუნქტურა გულისხმობს ერთადერთ რაღაცას, რომ ვასი ამოვნოთ, თითოული ამომრჩეველი. მინდა დასტური თქვა საუკეთესო მაჟორიტარები ხართ. საუკეთესო ყველას კისრიდან ეწყება დაპირებები. კისრი, შეგაწუხებ, საერთოდ. ჩემო დაია, ერთხელ წამი გამოდი განს. ძაგი, რაღაცა შენ მეგობარ, ვერდი წუდი ხომიეს ზა ხარავხალბათოს ხმა შენ რა შარა ეს ვაუმის ის ყოფილა მაჟორიტარი და ეს ყოფილა ჩემი მაჟორიტარი და
გამოდი 2.5-ის ისე. გაცოდი იგი და გამოვაცოთ. 2.5-ს მოხსე, უკვე შემოდი ისე. გაკები ესა. მე უკაცრავად ბოდიშს მოგიხდით ჩემი ამომრჩევლის. უკაცრავად ამომრჩეველია. მაგრამ მნიშვნელოვანია, უნდა გავყვე, გააგზავნოს შენ. მოუსი. მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს ნებისმიერ მომენტში ვიფიქროთ მხოლოდ და მხოლოდ ხალხზე. დასვენებისას თუ მუშაობისას. ეს უკაცრავად ამ ყოლაფერს როგორ შეძლებთ? ჩემო კარგო, ახლა საწოლში თუ ვახერხებ რემონტზე ფიქს, მუშაობის პერიოდში ხალხზე ფიქს რა უნდა? თუ გვაქვს კიდევ კითხვები? თუ არადა მაშინ მე მინდა ჩვენი ჰიმნის ფონზე დავამთავრო ჩვენი პრეზენტაცია. რაკენი შენ, რაკენი მიეცი ხმა. მიეცი ხმა და მაინც. შენ რა გუმოცხარია მორჩეველი ხარ ჩემი აიხოს. არა, ვისაგები შეხედე რა, ჩემო დაიგებო და ეს განსხვავებას გავაკეთებ, რომ მართლა მაგარი პარტია. ხმა მიეცით ინტიმურ დემოკრატიას, პირველი წელი იქნება სექსუალური, მეორე იქნება ეშხიანი, მესამე იქნება საგადასადები და მეოთხე იქნება მაშასე თუ შეიძლება ჩვენი ჰიმნის ფონზე გავიდეთ ბოლოსკენ და გებადიჟებით ალაფუშეზე შემდეგ უღრმესი მადლობა ყველას მობრძანებისთვის თხოვთ ჰიმნი ჩართოთ აი, რა გიგა, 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 რა გიგა,